ეს რო გავიკეთე ისეთ ემოციურ მასში ვიყავი ტელეფონის ვერ ავიღე ხა მიკან გალებდა ყველაფერი აი ვერ აღიხსნებ იმ ხელა რაღაც აი თითქოს ცაში გავფრინდიო წლიანი უშვილობის შემდეგ ეკა ქაჯაია დღეს 4 წლის ალექსის დედა. კლინიკიდან კლინიკაში, ექიმიდან ექიმთან უშედეგო სიარულის პერიოდს ემოციის გარეშე ვერ იხსენებს. ვერც იმას, ინვიტრო განაყოფიერებიდან ორ კვირაში ორსულობის ტესტმა რომ დადებითი პასუხი უჩვენა. Mă face ele, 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 mă face და ინვიტრო განაყოფიერების პროცედურის ჩატარების შემდეგ დაფეხმძიმდა და შვილიც ყოველგვარი გართულების გარეშე გააჩინა. Patul acela s-a tuat gama udamătki, uca ahar mi da mătki, matla bolo imedi, când am primit mi vedi, uca mi s-a odinut, uca din a carga ceftona, gama mi da, și ne-a carat și a gândit la mkonda e get. Când s-a spus că m-am zadem din inimitro stuista, mere s-a dat, a hlomit, s-a zis, tot vei tot chiar de procedura, ai zis inimitro, tot un embrion și e coana, da? Orsul oba metit cel sluvit, e che, da, tot un gomar oba și uica, de da, ce mi-a alte mehmare voda, ce mi-a ugla mehmare voda, mi Să dăm zime, ca ce am zis, ca și vimat, e bine, da. Საერთაშორისო გამოკვლევების მიხედვით უშვილობის პრობლემა წყვილების 15-20%-ს აწუხებს, რაც ჯამში მილიარდ ადამიანს შეადგენს. ექიმები თვლიან, რომ ხელოვნური განაყოფიერება თანამედროვე მედიცინის ერთ-ერთი მთავარი მონოპოვარია. ამ გზით მსოფლიოში ყოველ წელს თითქმის 4 მილიონი ბავშვი იბადება. ინვიტრო განაყოფიერება სპერმატოზოიდისა და კვერცხუჯრედის არაბუნებრივ პირობებში, ანუ ქალის ორგანიზმში, არამედ ხელოვნურად შექმნილ გარემოში, ლაბორატორიაში შერწყმის მეთოდია. Ინვიტრო განაყოფიერება არის ხელოვნური განაყოფიერება, ანუ განაყოფიერება, რომელიც დროსაც ქალის კვერცხუჯრედში მამაკაცის სპერმა შეყავს ლაბორატორიაში, ასეთი ტიპის აპარატებში, სხვათა შორის მარემ ახლა ვეკითხეთ, რომ ამ აპარატს ინვიტრო განაყოფიერებისას ერთ-ერთ თანამედროვე მსოფლიოში ბედნიერების სისტემა ქვია და ჩემი იდეით დაარქვეს და ჩემი ნახატი აიღეს. ესე იგი ეს მიღებული შერწყმა, ეს ნაყოფი მერე დედის ორგანიზმში გადაგვაქვს საშვილოსნოში და ჩდება ბავშვი. Arsen Guenetadze, Zurab Sabahtarashvili, სახელობის რეპროდუქციული კლინიკის დირექტორი და თანადამფუძნებელია. Კლინიკაში ინვიტრო ლაბორატორია 2012 წლიდან ფუნქციონირებს. ინვიტროს ინფორმაცია მაქსიმალურად დიდ სიზუსტეს მოითხოვს. Დაცულია პაციენტის კონფიდენციალურობა. Მუშაობის დროს მკაცრად კონტროლდება პაციენტის ბიოლოგიური მასალა. გამორიცხულია წარწერის გარეშე სინჯარის არსებობა. Მუშაობის პროცესში აუცილებელია ყველა პაციენტის კვერცხუჯრედის ემბრიონის კონტროლი. Საბოლოო სურათი ელექტრონულად ფიქსირდება და ეწერება პაციენტის გვარი და თარიღი, რაც შეცდომებს პრაქტიკულად გამორიცხავს. Რას ურჩევთ პაციენტებს, ზოგჯერ მეკითხებიან ზოგადად და ვურჩევ, რომ კლინიკაში თუ ყველა სერვისი არ არის, ანუ მამაკაცის გამოკვლევა, ქალის გამოკვლევა, ეს ანალიზი, ეს ანალიზი და ამისათვის სხვადასხვა ადგილებში უნდა იაროს, ეს როგორც მინიმუმ უნდა აჩვენებდეს, რომ კლინიკა ამისთვის სრულყოფილად მაღალხარისხოვნად ვერ არის მზად. გინეკოლოგი მნიშვნელოვანი პროფესიაა და ძალიან მნიშვნელოვანი, ჩვენ ორივე ვართ გინეკოლოგი, რეპროდუქტოლოგი, მაგრამ შვილოსნობისთვის რეპროდუქტოლოგია გადამწყვეტი. Მხოლოდ გასულ წელს ზურაბ საბახტარაშვილის სახელობის რეპროდუქციულ კლინიკაში ხელოვნური განაყოფიერებით 7-71 ახალი სიცოცხლე ჩაისახა. აქედან 150 ინვიტრო განაყოფიერების, დანარჩენი კი მკურნალობის შედეგად ბუნებრივი გზით. Სამუშაო დღეში 3-ზე მეტი ახალი სიცოცხლე ისახება ჩვენს კლინიკაში, რომელთა უმეტესობა უშველობის მკურნალობის შემდეგ არის და არ იქნებოდა, ეს არის ბუნებრივი გზით, პირველ რიგში ინვიტრო განაყოფიერებით, ლაპარასკოპიით თუ სხვა ტექნოლოგიით. Და მეტი წილი მათგანი ვერ იქნებოდა, თუ არ იქნებოდა თანამედროვე მედიცინა მუდმივად განვითარებადი. სამგზის სერტიფიცირებული ევროპული კლინიკა და მეოთხე სერტიფიცირება უკვე დაწყებული გვაქვს. მე გავაკეთე მაქსიმუმი, თქვენ გააკეთეთ მაქსიმუმი, იგივე უთხარი მშობლებს, თქვენ გააკეთეთ მაქსიმუმი, თქვენის მხრიდან ნდობა არაერთიც დაიყო, ჩვენ გავაკეთეთ ჩვენმა გუნდმა მაქსიმუმი, ჩვენ ორივენი პატივისცემით მადლიერნი ვართ ერთმანეთის, მაგრამ იმის ძახილი რომ ვერასოდეს გადავიხდით თქვენსას, მეტი რაღა უნდა გადაიხადოთ, მე ვთქვი დაიბადა ბავშვი.
Arsen Gvenetadzis tvis reproduktologobis garda tsxovrebashi ert-ertim tavari khazi khelovneba, rats Simpsonis damartskhebis shemdeg upro metad gaumzapda. Misi idei daidiga Tbilisshi zegli sakhelot bednieroba. Profesia asta ertat imitom davitsqe khatva, mere leksi, mere metalis arti, mere bednierebis gavtseleba svadasva gzit. Svadasva formit aktivobebi rom marto erti chemi profesia tu ikna qoveldghiuroba zalyan tsneli gaxteba misi rutinad akhma da ukve es tkunavsata Ușul obagană ce ni agara uistuisa. Secretul și mocmedic anum de blobit. Extracorporul igive in vitro gana copiere bac, vars cu ceratis donația de surogație nebadartulia. Am procedură pscean telobis dat suișe sa heb secretul scanunia regulireps. Ceule brev in vitro gana copiere bizgzit ca ce ni li bavșui secretul scanum de blobitue. Șoblebis iuridiu șuila dituleba. In vitro gana copiere bisem de cum șobiarobis pirvelișem trove samut stoatia nițelebis bolus pixirteba. Mașem de gam reproductivul tehnologiei să dăm. Misi naisa xelbe bizgzit dede daxlobit 7 milioni kalikaxta.